მისთვის მთავარი გამოშვებით პირდაპირ ეთერში მუშაობას განაგრძობს ტელეკომპანია კავკასიის საინფორმაციო სამსახური პროგრამით დღეს ახალამბებს თამარ კობახიძე გაგაცნობთ. კონტროლის პალატა კოალიცია ქართულ ოცნებაში შემოვალი ოპოზიციური პარტიების რეგიონული ოფისების წარმომადგენლებისთვის ახსნა განმარტებების ჩამორთმევას განაგრძობს. რესპუბლიკური პარტიის ეროვნული ფორუმის თავისუფალი დემოკრატებისა და მოძრაობა ქართული ოცნების რამდენიმე პირმა კონტროლის პალატის განდაახლოებით ერთი და იმავე შინაარსის უწყებები მიიღეს, სადაც ეწერა რომ პოლიტიკური სუბიექტების მოჩვენებითი თვალთმოსური გარიგების გზით დაფინანსების ფაქტი ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს. რასთან დაკავშირებითაც დაბარებული არიან ახსნა განმარტების მისაცემად. როგორც უწყების ხელმძღვანელი განმარტავს, მიმდინარეობს ინფორმაციის დაზუსტება თუ რამდენად კანონის შესაბამისია რეგიონებში პოლიტიკური პარტიების ხარჯდაღრიცხვა. Politikuri subjektebis mochvenebiti tvalkhmaktsuri garigebis gzit dafinansebis faktze administratsiuli tsarmoeba mimdinareobs, rastan dakavshirebitats dabarebuli khart axsna ganmartebis misatsemat. Amshinarsis utsqebebi kontrolis palatidan kveqnis randomime regionshi koalitsia kartuloznebas shemovali politikuri partiebis ateulobit tserus daegzavnab, tumtsa regionuli sainformatsio saagentoebis mier gavrtselebuli informatsit partiebis tsarmoadgelebis garda kontrolis palatisgan shetqobinebebi miiges, mozdraoba kartuloznebis tserobman daseve impireba რომლებიც ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერ ხელმოწერებს აგროვებენ ან მათ მიერ გამოშვებულ გაზეთებს არიგებენ. ახსნა განმარტების მისაცემად ზოგიერთი კონტროლის პალატის რეგიონულ ფილიალში, ნაწილი კი ადგობრივ მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობებში დაიბარეს. საერთო ჯამში მსგავსი უწყებები რამდენიმე ათეულმა პირმა მიიღო. შემერთი იქ რავიც რამდენი კაცი ედგა დაცვა, 1-6-7 მაინც იქნებოდა. და გინდა ხოთ ოთახში შეხვედრა. რესპუბლიკური პარტიის ლანჩხუთის რაიონული ორგანიზაციის წევრი სააგენტო გურიანი იუსტისთვის მიცემული ინტერვიუში ყვება, რომ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მისვლას 5 საათის განმავლობაში კონტროლის პალატის სახელით კახას საჯარო აკითხავდა, რომელიც სააგენტოს ცნობით შინაგან საქმეთა სამინისტროს გაუმძიებელია. ლილია ბრალიძე ამბობს, რომ მათ ძირითადად დაინტერესებდათ ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭებაზე რამდენი ხელმოწერა ჰქონდათ უკვე შეგროვებული, ასევე რამდენი ჰქონდათ ხელფასი და რათა ხაგადარიცხათ მათ ხელმოწერების შეგროვებისთვის. ებრალიძის მიერ კონტროლის პალატის წარმომადგენელს ასევე აინტერესებდა, თუ რატომ გაწევრიან და ისინი რესპუბლიკურ პარტიაში. როგორ არ საქმე, დაქნაო, გაგებალო, არ ტყდებაო და ნუ შეიძლება რამე ზომების უნდოდათ რაღაცა და ბოლოს ასე მითხრა, რას მალაო, ჩვენო ყველაფერი ვიცით, რომ ყველა ინფორმაცია მოსულია ჩვენამდე, ისიც ვიცი, რომ ჩვენო ამ მოქალაქეობასთან, ივანიშვილის მოქალაქეობასთან დაკავშირებითო ხელმოწერებს აკეთებთო და ამ ხელმოწერებისო თანხაობდი, რომ არ ბიჭაცეზე უკვე გადმორიცხულიაო და რომ არ ბიჭაცე მო გაანაწილეს ხელფასები და შერო დამალავ ამას 2 წელი ციხე მინიმუმი აქცდებაო, არაცდებაო. და მე არაფერი არ ვიცი, მოვთხარი, ჩვენ სახელზე თქვენ ვერაფერს ვერცეთ ბანკში, მოვთხარი, ჩვენ სახელზე თქვენ ვერაფერს ვერ აღმოაჩენთ ვერანაირ თაფას. ჩვენო ახლაო 2-ო დავაპატიმრო, გაუშვილო ახლაო და შენი ადგილო წინ იქნებაო მარშრუტკაშო და მოვთხარი, მე თუ დავაპატიმრო, მე გმირი გამოვა ციხიდან, მოვთხარი, პოლიტიკურით დავშდები მეთქი და მაგრამ რა მაინტერესებს, იცით, მეთქი მთელ საქართველოს დავაპატიმრებ, ხო? მე ვეკითხები და ისო რა მთელ საქართველოს ხართ უკვეო? კი, მე ვთქვი ნაციონალებს და თქვენი გამოკლებით. ახსნა განმარტებებისთვის კონკრეტული პირები გულიის კიდევ ერთ რაიონში, ჩოხატაურშიც დაიბარეს, რაიონის გამგეობის შენობაში, ჟურნალისტებს და ადვოკატებს შენობაში არ უშვებდნენ. ფოტო არ მიშვებს გულიის. ვეკითხე, პასუხი უნდა გამცე. სამართლებრივი საფუძველი რატო არ გუშვებენ მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში, ჩემთვის ცნობილი არ არის. ამით რა თქმა უნდა ილახება დაცვის უფლება. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით დაცვის ზომები გამკაცრებულიყო გურჯანის გამგეობის შენობაში, სადაც ქართული ოცნების წარმომადგენლებმა კონტროლის პალატის სახელზე განცხადება შეიტანეს და ახსნა განმარტება მოსთხოვეს ტურის საფუძველზე იბარებდნენ მათ უწყებაში. უნდა აღნიშნონ უწყებაში თუ რომელ კონკრეტულ დანაშაულზეა საუბარი, რომელიც ამ უწყებაში, ეგრეთ წოდებულ უწყებაში საერთოდ არ იყო ნახსენები. არანაირი ფინანსური ისე თქვა შეხება, მდგომარეობა,
კახეთის საინფორმაციო ცენტრი რესპუბლიკური პარტიის საგარეჯოს რაიონული ორგანიზაციის წევრის მუბარიზ მამედოვის განცხადება სავრცელებს, სადაც მამედოვი ამბობს, რომ ახლა განმარტებების მიცემის დროს კონტროლის პალატის წარმომადგენლებმა მისი დაშინება სცადეს და დაემუქრნენ. ვერაფერი რომ ვერ მათქმევინეს, ტყუილად მერე მითხრეს, საქმე პროკურატურასთან გექნებაო, შენაბი ჯეგრი არ ხდება და ზედმეტი ნუ მოგდისო. ბოლოს ისიც მითხრეს, ეხლა ახალი პრეზიდენტი რომ მოვა, თათრებს აქედან გაკრითო და ჯობია რომ მხარი ისევ ამას დაუჭიროთო. რატომ იბარებდნენ კონტროლის პალატის სახელით ქართული ოცნების წევრებს გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში? ამ კითხვაზე კახეთის საინფორმაციო ცენტრთან ინტერვიუში გურჯაანის გამგეობის მოვალეობის შემსრულებელმა განაცხადა, რომ მათ კონტროლის პალატამ ერთი დღით გამგეობის შენობაში ოთახის დათმობა სთხოვა. ამ შენობაში კონტროლის პალატას წარმომადგენლობა ხომ არ აქვს? მე გეგეცნობ ერთ კონკრეტულ წერილს თქვენ. ბოლოში ნახეთ სადიბარებენ მათ ერთი დღით გამოუღოთ მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში ერთი ოთახი, რადგან ჩვენ კონტროლის პალატის მიერ რეგიონებში მოქალაქეების დაკითხვასთან დაკავშირებით კოალიცია არჩევანი თავისუფლებისთვის განცხადებას სავრცელებს და ხელისუფლებას მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეწყდეს კანონიერ საფუძველს მოკლებული ქმედების განხორციელება. კოალიციის წევრები თვლიან, რომ მაკონტროლებელი ორგანოს სახელით უწყება იმ პირებს დაეგზავნათ, რომლებიც ხელისუფლების მიერ კრიტიკულად არიან განწყობილნი. კოალიციის განცხადებაში ნათქვამია, რომ ყოველგვარ საფუძველს მოკლებული იყო უწყების გაგზავნა გაზეთ გურიანიუსის გამომცემლის, კოალიცია არჩევანი თავისუფლებისთვის წარმომადგენლის ია მამალძის მისთვის, რომელიც არ არის არც ერთი პარტიის წევრი. ძირითადად კრიტიკულად განწყობილს სარსებრი ხელისუფლების მიმართ იბარებენ მასობრივად და ხდება მათი დაკითხვები ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციულ შენობაში. ეს შენობები გარშემორტყმულია როგორც წესი პოლიციით, ასე იყო ქუშინ ლანჩკუთში, ასე ატყის ჯოხატაურში. დაკითხოს ჩვენი ინფორმაციით ესრებიან სხვადასხვა ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები. დაბარებულები არიან ადამიანები, არამარტო ისინი, ვინც პოლიტიკურად გარკვეულ აქტივობებს ახორციელებენ, არამედ მოქალაქეები, რომლებსაც არ აქვთ არანაირი პოლიტიკური გამოხატული მიზნები ან აქტივობა, მათ შორისაა ჩემი ძმა. კოალიცია ამ შემთხვევაში აფასებს, რომ ეს არის დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლის ერთ-ერთი მექანიზმი. რამდენიმე რეგიონში კონტროლის პალატის თანამშრომლების მიერ მოქალაქეების შემოწმებასთან დაკავშირებით უწყების ხელმძღვანელი ამბობს, რომ ინფორმაციის დაზუსტება ხდება თუ რამდენად კანონშესაბამისია რეგიონებში პოლიტიკური პარტიების ხარჯთა ღირცვა. ხდება რეგიონებში ინფორმაციების დაზუსტება თუ რამდენად ხორციელდება კანონშესაბამისად პოლიტიკური ხარჯები რეგიონებში, ხდება ინფორმაციის შეგროვება და მათი შედარება შემდგომ იმ დეკლარაციებთან, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს წარმოდგენილი აქვს კონტროლის პალატაში თავიანთი საქმიანობის გამჯერებლობის უზრუნველსაყოფად. რესპუბლიკური პარტიის წევრი თინა ხიდაშელი კონტროლის პალატას არაკანონიერ ქმედებაში ადანაშაულებს. ხიდაშელი ამბობს, რომ დაკითხვაზე მისულებს მათი პარტიის ზოგიერთ წევრს ტანსაცმლის გახდაც მოსთხოვეს. ხელისუფლებაში კი ამბობენ, რომ რეგიონებში კონტროლის პალატის მიერ კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტებისთვის ახსნა განმარტების ჩამორთმევაზე ინფორმაცია არ აქვთ. უმრავლესობის წევრის პავლე კუბლაშვილის მიერ თუ არსებობს კონკრეტული ინფორმაცია უკანონო შემოწირულობაზე, ამ შემთხვევაში კონტროლის პალატას რეაგირების სრული უფლება აქვს. წარმოადგენს ბატონი ბეჟაშვილი ვერც ერთ დოკუმენტს, რომელიც ადასტურებს ამ ადამიანების მხრიდან რაიმე ტიპის ფინანსურ კონტრიბუციას ქართული ოცნებისთვის. ესეც რომ იყოს, ეს არ არის დანაშაული, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ამ ადამიანებს არც ერთი თეთრი შემოწირულობა არ გაუკეთებიათ ქართული ოცნებისთვის. ამოთხან არის სრულად ნათელი, მათი მიზანი არის რომ დააშინონ ეს ადამიანები, ერთი ხრი უბრალოდ იყენებენ შეურაცხყოფელ ფორმებს, უყვირიან, ეჩხუბებიან, ზუგდიდში მაგალითად დღეს გააშიშვლეს ჩვენი აქტივისტები, ისე გაჩხრიკეს. გვარსებობს ინფორმაცია, რომ არის უკანონო შემოწირულობა ან კანონის დარღვევა, ასეთ შემთხვევაზე კონტროლის პალატას რეაგირების უფლება რა თქმა უნდა აქვს და უნდა კონდეს კიდევაც. მეორე, რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს, სამცხოვრებელ არა ვარ საქმისკურში რუის კონკრეტულად რომ რაიონში სად რა ინფორმაციის საფუძველზე რა პროცედურები არის ჩატარებული. გურია ნიუსის ინფორმაციით კონტროლის პალატის წარმომადგენლებმა ლანჩხუთი კომენტარის გარეშე დატოვეს. ჯერჯერობით უცნობია კიდევ რომელ რეგიონში გეგმავენ მაკონტროლებელი ორგანოს წარმომადგენლები ჩასვლას და რომელი პარტიის წევრებს დაეგზავნებათ უწყებები.